შავი თუთა ახალი ქართული ფილმის პრემიერა საერთაშორისო კინოფესტივალებზე. სარხუმბრო თქო, პირდაპირ კანის საერთაშორისო ფესტივალი. თინეიჯერების სასიყვარულო ისტორია დებიუტანტი მსახიობების მონაწილეობით. ჩემი როლი ალბათ აი მართლა თბილისელი, ცოტა აი აღტაჩანა როგორ. სამი სიმღერის პრემიერა ჩვენ სტუდიაში. ნინი ქარსელაძე, ცხოვრება საქართველოსა და ჰოლანდიაში. რომ არა, სურა ჩვენ ოჯახთან, რომ არა ანასტასია, ალბათ ჩვენი ცხოვრება ისეთი კარგი ვერ იქნებოდა, როგორც არის. სალომე ქათამაძე სიმღერა სადებიუტო ალბომიდან. ჯგუფი თბილისი ზადება დიდი სოლო კონცერტისთვის. საყვარელი ბექაო, ხო ესე იტაკია. არ ვიცი, ამ და კიდევ ერთი სიმღერა სიყვარულზე. კვირას, საღამოს 9 საათზე. ნახეთ ცხოვრება მშვენიერიას მეოთხე სეზონის ბოლო გადაცემა.